მოგესალმებით, შემომეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა დაოჯახებული ქალბატონებისთვის, ეგრეთ წოდებული სამკუთხედი, როცა ქალბატონს მეუღლე წყავს და საყვარელი მამაკაციც. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და 6-7 პოზიციად. შესაბამისად 7 შეკითხვა იქნება დასმული ტაროსთან და ჩავეკითხებით კიდევაც, ასე რომ დარჩით ქალბატონებო, ვინც ხართ ანალოგიურ სიტუაციაში და რომ გაერკვეთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში, ვისკენ უნდა გადაიხაროთ, მეუღლისკენ თუ საყვარელი მამაკაცისკენ. მოკლედ, პირველი შეკითხვა თქვენ და მეუღლე, მეორე შეკითხვა თქვენ და საყვარელი მამაკაცი, მესამეა, რატომ გეფიქრებათ მასზე, საუბარია მესამე პიროვნებაზე, მეოთხე, მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ, მეხუთე, რატომ აღარ გაქვთ ინტერესი მეუღლის მიმართ და პირიქით, მეუღლეს რატომ არ აქვს ინტერესი თქვენს მიმართ. მეექვსე, როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა მომავალში და მეშვიდე, მესამე პიროვნება ბოლოსაბოლოს სათჩანს. ნახოთ ახლა, დავაწყოთ. პირველი, თქვენ და მეუღლე. მეორე, თქვენ და საყვარელი მამაკაცი. მესამე, რატომ გეფიქრებათ მასზე. მეოთხე, მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ. მეხუთე, რატომ აღარ გაქვთ ინტერესი მეუღლის მიმართ. და პირიქით, მეუღლის თქვენს მიმართ რატომ არ აქვს ინტერესი. მეექვსე, როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა მომავალში. და მეშვიდე, მესამე პიროვნება, სათხედავს კარტი მესამე პიროვნებას მომავალში. მომავალში სათხედავს მესამე პიროვნებას კარტი. აი ესე. დავიწყოთ ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი და ვინც არის აი ამ სიტუაციაში. თქვენ და მეუღლე, პირველი. თქვენ და მეუღლე. აქ ჩანხართ აი ასეთნაირად. თქვენ და მეუღლე, მეუღლის გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. კი ბატონო, მეუღლეს უყარხართ და შეიძლება ითქვას კარგი ვინმეა, კარგი კაცია, კარგი ქმარია ოჯახისთვის და თქვენთვისაც კარგია. ფინანსურად არაფერს არ გაკლებთ. ფინანსურად არაფერს არ გაკლებთ და ოჯახი მისთვის არის უმთავრესი. და რატომ აღარ მოგწონთ თქვენი მეუღლე, ამას ნახავთ. მეორე, თქვენ და საყვარელი. თქვენ და საყვარელი. ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ როგორც, რავიც მიგაჩნიათ, რომ აი ეს ქორწინება თქვენთვის არის უიღბლო. ხართ გაციებული თქვენი მეუღლის მიმართ და საკუთარ თავი მიგაჩნიათ როგორც უბედური ქალი. ძალიან ცდებით შემოკარგო, ვინაიდან თქვენ ვერ ატყობთ და ვერ ხედავთ იმ ბედნიერებას, რა ბედნიერებაში ხართ. პირველ რიგში რომ ხართ დაოჯახებული, მეორე რიგში რომ მეუღლეს უყვარხართ და ზრუნავს თქვენზე და მესამეც ის რომ თქვენ გაფასებთ ისეც როგორიც ხართ, აი ასეც ქალბატონს, რომელსაც არ უყვარს მეუღლე, ფიქრობს სხვაზე და მაინც თქვენ გაფასებთ, გესმით? მაინც თქვენ გაფასებთ თქვენი მეუღლე. თუმცა მან რა თქმა უნდა არ იცის ეს ამბავი. აბა ვნახოთ მესამე. რატომ გეფიქრებათ მასზე? მესამე პიროვნებაზე სად არის ეს? რატომ გეფიქრებათ მასზე? აი ეს მესამე პიროვნება ამოვიდა აქ თითქოს მშველელია თქვენი და რამხრივ შველით და რამხრივ გიდგათ გვერდით, აი ცოტა ვერ გავიგეთ, რაში გჭირდებათ თქვენ მისი დახმარება.
რაში გჭირდებათ მისი დახმარება? როგორ წარმოაჩინეთ თქვენი თავი მის თვალში? როგორც უბედური ქალი, როგორც უსიყვარულოდ დაოჯახებული ქალი, როგორც უმაქნისი ქმრის ცოლი, ეს ხო არ არის, ეს ხო სიმართლეს არ შეესაბამება, ხო? აბა ვნახოთ, რა კაცია თქვენი საყვარელი, რომელი ჯობია თქვენი მეუღლე თუ ის? ნახოთ, ერთი შევეკითხოთ. რა კაცია. ფულის სიყვარული. ფული სჭირდება, ფული სჭირდება. და სხვადასხვაშორის მას შეუძლია გამომუშავება ფულის. კი ბატონო, აბა მეუღლე რა კაცია ამხრივ? მეუღლეს უფრო წვალებით მოსდის ფინანსები და საყვარელს უფრო რაღაცა მახინაციებით. საყვარელს შეუძლია რაღაც ესე გზები იცის და აი ამ გზებიდან შემოსდის მას ფული. ეს არ არის სუფთა გზით შემოსული ფული. და აი თქვენი მეუღლე კი სუფთა შრომით შოულობს ფულს. საყვარლისთვის თქვენ ხართ როგორც იმპერატორი ქალი. თქვენგან ეს არაპირებს გასვლას, სანამ თქვენ თვითონ არ ეტყვით, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. და რაც შეეხება მეუღლესთვის, აბა როგორი ქალი ხართ? მეუღლე, მე მგონი იცის, უბრალოდ არ გეუბნება და არ ამჟღავნებს. რაღაცები იცის თქვენზე. აი, ხედავს თქვენგან ორგულობას, ხედავს თქვენგან სიცივეს. და შეიძლება ესე კონკრეტულად არ იცის, ვიზედაც ფიქრობთ, მაგრამ მას აქვს უკვე ეჭვი, რომ თქვენ ყავთ ვიღაც. იმიტომ რომ თქვენგან გზნობს სიცივეს, თუნდაც სიახლოვის დროს, მოფერების დროს, თქვენ აღარ ხართ ისეთი, როგორც ადრე იყავით. შემდეგ მეოთხე, მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ ძვირფასი მეუღლე ყავთ, მაგრამ ამას თქვენ ვერ ხედავთ, ვინაიდან ასე ვთქვათ, ეშმაკი ყავთ შეჩენილი დემონის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. თქვენთვის დღეს პრიორიტეტი როგორც შანს არის, როგორ გითხრათ, სექსი? მე ისე ვფიქრობ, რაც ქმრისგან გაკლიათ თქვენ, მოგცათ აი ამ მესამე პიროვნება საყვარელმა, ასე ვთქვათ. და იცით რა არის? ძალიან საწყენია. მეუღლე როგორც ასეთი კარგი მეუღლე ყავთ, კარგი მეოჯახე, კარგი შვილების мама და ასე შემდეგ. შემდეგ ვნახოთ მეოთხე, მეხუთე. რატომ აღარ გაქვთ ინტერესი მეუღლის მიმართ? იმიტომ რომ გამოჩნდა ეს მესამე პიროვნება. მესამე პიროვნება ურევს თქვენს ცხოვრებას. მესამე პიროვნება არის ცოტა ასაკით პატარა. აი საყვარელი მამაკაცი, საყვარლის სტატუსი თქვენ ცხოვრებაში არის უფრო ასაკით პატარა და მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან გიძაბავთ ცხოვრებას ოჯახში. ოჯახის შიგნით რა თქვენთან ურთიერ ცოლქმრულ ურთიერთობაში ძალიან ძაბავს სიტუაციას აი ეს მესამე პიროვნების არსებობა. მეექვსე, როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა მომავალში? ნახოთ ერთი. როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა მომავალში? ნუ თქვენ ჩანხართ როგორც ცივი ქალბატონი, აი ასე ცივი, მაგრამ იცით გონიერი. თქვენ იცით რასაც აკეთებთ, თქვენ იცით რასაც აშავებთ და აფუჭებთ. თქვენ იცით რომ თქვენს მეუღლეს ასე არ უნდა მოექცეთ, მაგრამ მაინც აკეთებთ, ხო? ყველაფერს აცნობიერებთ აბსოლუტურად ყველაფერს. და ეს ყველაფერი იცით თქვენ რომ რაღაცა აი არ იქცევით სწორად, იცით ვიღაცის წინაშე, თუნდაც საკუთარი თავის წინაშე, თუნდაც მეუღლის წინაშე არ იქცევით სწორად. ეს არის დამალული, დაფარული თქვენი არასწორი ნაბიჯები. თქვენ ეს არ გასვენებთ. და აბა ნახოთ ერთი. ნახოთ, ჩემუკარგო. რა მოხდება შემდეგ? მეშვიდე კარტი დაგვრჩა და მესამე პიროვნება სად ჩანს ამასობაში? არა, როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა?
როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა მომავალში. აბა ვნახოთ ერთი, როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა მომავალში. თქვენი ურთიერთობა მომავალში საჭიროებს განახლებას, აი განახლებას, რეაბილიტაციას, რეანიმაციას. მამაკაცი, რომელიც სტრესშია, თქვენი მეუღლე არის დარჩი, ნერვიულობს თქვენს გამო და აგრეთვე გრძნობს, რომ ვიღაცა თავლაფს ასხავს, თავზე ლაფს ასხავს, ასე ვთქვათ, თავზე ლაფს ასხავს, სირცხვილში აგდებს ამ კაცს, გესმით? კაცია, თქვენ არა. იცით რა არის საინტერესოა ეს თქვენი საყვარელი, თქვენი საყვარელი მეგობარი მამაკაცი, მე მგონი სავარაუდოდ თქვენი საერთო წრიდან არის. მას იცნობს თქვენი მეუღლეც. თქვენი მეუღლეც იცნობს. ასე რომ თქვენი მეუღლე ამ ურთიერთობაში არის დაზარალებული და დაჩაგრული, მინდა გითხრათ, შერცხვენილი. იმიტომ რომ ძალიან ზემოდან უყურებს ეს თქვენი საყვარელი მამაკაცი, იმიტომ რომ თქვენ უპირატესობა, ასე ვთქვათ, ფსონი დადეთ აი ამ მესამე პიროვნებაზე და თქვენი მეუღლე კი მიუხედავად მისი სიკეთეებისა გაწიეთ გვერდით. ხო, ნუ ეს სამყაროს, რა თქმა უნდა, ეს არ მოსონს, თუნდაც აი შევეკითხოთ, აბა სამყაროს რამდენად მოსონს ეს თქვენი ნაბიჯი და როგორ ხედავ სამყაროდან ამოცივ და რაღაცა კარტები რა არის. Ну, ак ჩანს, ჩანხარ თქვენ კვერთხების დედოფალი, ტემპერამენტიანი ქალი, შარმიანი ქალი. Ну, გასაგებია, რომ თქვენ ხართ უფრო კარგი შესახედი. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანს გადაუვაროთ და გადმოუვაროთ, ხო? შეხედულება გადის, შემოკარგო, სულიერება კი რჩება. ამიტომ გახსოვდეთ ეს პრინციპი, რომ ისე უნდა გაიაროთ თქვენი ცხოვრების გზა, რომ აი ამ შეხედულებას რომ დაკარგავთ, ხო, ასაკთან ერთად თქვენი სულის გამო პატივისცემა არ დაკარგოთ თქვენი ოჯახის წევრების თვალში. ხო გესმით? პატივისცემა არ დაკარგოთ. ამიტომ ზომიერებას არაფერი არ ჯობია. გაიარეთ, გამოიარეთ, გაერთეთ, მორჩა. არ გადააჭარბოთ, ხო? არ გადააჭარბოთ. თამაშიდან, როცა დროულად გადის ადამიანი, ის ყოველთვის გამარჯვებულია. თამაშიდან დროულად გასვლა უნდა ისწავლოთ. მარტო თქვენზე კი არ ვამბობ, საერთოდ ზოგადად თამაშიდან დროულად გასვლა უნდა ვიცოდეთ. შემდეგ, რაც შეეხება ამ მესამე პიროვნებას, დღეს ეს პიროვნება ბატონობს თქვენზე, როგორც დემონი ისე, იმიტომ რომ სუსტი მხრიდან შემოვიდა. თქვენ გაინტერესებდათ იქ მასში ის, რაც გაინტერესებდათ და ძალიან კარგად იცით ეს, რაც გაინტერესებდათ. და აი სწორედ აი ამ სუსტი მხრიდან შემოვიდა. რა ვქნათ ახლა, არავინ არ ვართ იდეალური, თქვენი ქმარიც არ არის იდეალური, ხო? თქვენ გინდათ რომ ფულიც შემოგიტანოთ, ყველაფერი გიყიდოთ, საზღვარგარეთაც გატაროთ და თან კიდევ მაპატიეთ, მაგრამ დაგაკმაყოფილოთ კიდევაც, ხო? ლოგინში. ყოველთვის ესე არ არის. ადამიანი, რომელიც მუშაობს, შეიძლება იღლება კიდევაც და უკვე მე აღარ საინტერესებს ის არეცელი, ხო გესმით? ადამიანია ის, რობოტი კი არ არის, ცოტა უნდა ესეც გაითვალისწინოთ. თან მუშაობს, მთელი დღე გასულია, ხო? და ღამითაც გინდათ რომ იმუშაოს, მაპატიეთ ასე ვამბობ პირდაპირ. და ცოტა იყავით რა, ცოტა დიპლომატი იყავით და ცოტა გონიერი ქალი იყავით. პატივისცემა გქონდეთ მეუღლის და საერთოდ ადამიანის რა, ადამიანის მიმართ პატივისცემა, დანდობა გქონდეთ ადამიანის მიმართ. და მეშვიდი არკანი, მესამე პიროვნება საჩანს, აი ამდენი რამის მერე საჩანს ეს მესამე პიროვნება ბოლოსაბოლოს, საბოლოოდ როგორ ჩანს, აბა საჩანს. ნახოთ ერთი საჩანს მესამე პიროვნება. მესამე პიროვნების გამო თუ თქვენ გახვალთ დროულად, ეს ამბავი არ გაბაზრდება. Ну დაელოდებით ამ ამბის გაბაზრებას წინააღმდეგ შემთხვევაში. მეუღლემ არ ვიცი როგორ ჩაღლაპავს ამ ამბავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი მეუღლის დაკარგვას არ გისურვებთ. არ გირჩევთ და არ გისურვებთ. მესამე პიროვნება აქ ჩანს გასული ამ თამაშიდან, ასე ვთქვათ, და შორიდან გიყურებთ კიდევ გეუნებით. თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული.
თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების სცენარისტი. აი სწორედ აი აქ ჩანს ის, რომ თქვენ თავიდან გადადგით ნაბიჯი, მიდიხართ ამ თქვენი სცენარის მიხედვით და ნუ გავიწყდებათ, რომ ყველა ფილმს აქვს დასასრული. Da am tkuen scenarsas unda kondes ძალიან ისეთი მშვიდობიანი, ძალიან ლოგიკური დასასრული. Ასე ვთქვათ, ნუ გადააჭარბებთ და ნუ გადაამლაშებთ თამაში, ხო? ეს გახსოვდეთ. Თქვენს გართობას არ უნდა შეეწიროს ადამიანების და ოჯახის ბედი. Ასე რომ ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზო ქალბატონებო, ჩემო ვნებიანო ქალბატონებო, გისურვებთ მშვიდობას ოჯახებში, დიდ სიყვარულს, დიდ ერთგულებას და გირჩევთ, რომ იცოდეთ გარჩევა კარგისა და ცუდის და აგრეთვე თქვენი ვნებების დაუკება. გირჩევთ, რომ ეს ისწავლოთ. იმიტომ რომ ჰორმონებს, საერთოდ ჰორმონები ძალიან ბევრ მცდარ ნაბიჯს ადგმევინებს ადამიანს. ჰორმონი. მაგრამ თუ გონი მოქმედებს, მუშაობს გონიერება ადამიანში, მაშინ ვერაფერს აღარ გიზავთ ეს ჰორმონების ზემოქმედება, ხო? ვეღარაფერს აღარ იზავენ. გონები და გონერები, თქვენი აზროვნებით უნდა მართოთ თქვენი ნაბიჯები და მერე ეს თქვენი ჰორმონები ვერაფერს აღარ იზავენ. ცდარ ნაბიჯს აღარ გადადგავთ. აი რაღაც აი ესეთი რჩევები, მეგობრული რჩევები, ქალური რჩევები თქვენ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო მეგობრებო. მშვიდობა გქონოდეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. ვინაიდან ტაროს უყვარს ძალიან ეს მადლობები, ლაიქები, მოწონებები, რომ მერე კარგად მუშაობს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, ვინც იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ და ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. მადლობა ყველას. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. აი ესე ჩავუსხდეთ, რომ ვიტყვიან. ჩავუსხდეთ ტაროს და დასვით შეკითხვა. რაზედაც გნებავთ? იმაზე, ამაზე. მიიღეთ პასუხები, როგორ უნდა მოიქცეთ, გახვიდეთ თუ არა სიტუაციიდან, დარჩეთ თუ არა ამ სიტუაციაში, გაუშვათ თუ არა ესა თუ ის პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან, შემოუშვათ თუ არა, როგორ უნდა მოიქცეთ ამ პიროვნებას და ასე შემდეგ. რაზედაც გნებავთ? ესაუბრეთ როგორც მეგობარს, ისე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ და გისურვებთ მშვიდობიან ცხოვრებას და ღვთის შეწევნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.